მე კიდევ ვადგენ კომპოზიციას, რომ თვითონ ახლა ფურცელის ხო ეს არის, ფორმა არის და ამ ფორმაში უნდა ჩააჟინო ეს კომპოზიცია, რომ თანაბრად განაწილდეს, ხო? მიღე? ხო. ხო და გავიდა 1 საათი. 1 საათში ყველამ დაამთავრა და ზიანა ესე დაგებული რა არ არის. ზოგმა საერთოდ არაფერი გააკეთა, იმიტომ რა აჯანდაბა არ იცოდი რა. მე ესკიზებს ვაკეთებ და ვეძებ და ვეძებ. 2 საათი გავიდა, 3 საათი გავიდა, 4 საათი გავიდა, მე კვლავაც იმას ესკიზებს ვეძებ. იმიტომ რომ ესაა მუშაობა ეს არის, რომ საუკეთესო ვარიანტი უნდა იპოვო კომპოზიცია, უნდა მოიგონო შენ თვითონ. გავიდა 4 საათი, გავიდა 5 საათი, გავიდა 6 საათი, 7 საათი, 1 საათი დარჩა. და 7 საათის მერე რაღაცა გამორვიდა, რომ ვაშა დავიძახე. შევადგინე კომპოზიცია. და მერე უკვე აი დაფერი რაღაცა ის უკვე მხატვრული სახე მივეცი და ძერზღეს ხუთიანი. რა შენ გინაცვალე. ჩემი ნიჭიერი. ნიჭიერესი. აბა რა. რა ეკონათ მაგათ. მაგრამ მაინც ჩავიჭერი. რატო? ეს რა იყო, ეს კანეცი რა იყო? ასაკოვანი ვიყავი დედაო და ეხლა იქ იყვნენ ბავშვები იყვნენ სკოლა ახალგაზრდებული ქონდათ და მე ჯარმოვლილი ვიყავი და კიდევ 2 წელი ისედაც და სკოლის პროგრამა ისტორია, ქართული ლიტერატურა, ენა, რაღაცები მაგარი არ ვიცოდი, სულ სამიანები მივიღე. მთავარ საგნებში მივიღე ხუთიანები. და იქ კიდე გადამასლებ და დავჭი ის. 5 კაცი უნდა მიიღო და 5 კაცი მიიღეს და მე დავჭი მეექვსე. არა და ერთი გოგო იყო რუსი იყო ახალგაზრდა სამხედრო ყავდა მამა. კაცს არ მოვხადეთ. მე მოვხადე უკვე და ვნახე რომ შენ ჩაგიხვია სულ ისა. და ეხა იყოს როგორც არის და მიხედა. ხო და ის საერთოდ ჩაიჭრა. ორიანები მიიღო და ის მიიღეს. ნუ ესეთი დრო იყო, ჩააწყეს ახლა რუსი. სამხედრო იყო. და მე დავტოვე გარე. მაგრამ მე ვიყავი მეექვსე და ამიტომ დავწერე განცხადება იმას. ვინ იყო მაშინ? ქუთათელაძე იყო, თუ ახალი ის იყო.